მოგესალმებით. Დღეს შეცდომის გაზუსს განვიხილავთ თქვენთან ერთად და ფაბულა ასეთია. ას სურს მშობლებს ქორწინების დღისთვის აჩუქოს ნახატი. Მან იცის, რომ მშობლებს ძალიან უყვართ ელენე ახვლედიანის თბილისის ხედები. Კოლექციონერი ბ ას თავაზობს სწორედ ასეთ ნახატს ამ სერიიდან. Ის მეილით უგზავნის ას ნახატის ფოტოებს და მიაწერს ასევე ფასსაც 600 ლარი. Ну, ელენე ახვლედიანისთვის საკმაოდ დაბალი ფასით აღფრთოვანებული ა იმ დღესვე ინტერნეტ ბანკინგით ურიცხავს ბეს ამ თანხას და მეორე დღეს კი მიდის მასთან ნახატის წამოსაღებად. Იქ ადგილზე უკვე ირკვევა, რომ ბემ შეცდომით მიუთითა ფასი და მას 1 0 დააკლდა. ანუ 600-ის ნაცვლად უნდა ყოფილიყო 6000 და ეს სწორედ ეს არის ნახატის ფასი და კაპიკიც არ დააკლდება. ა დაღონებულია, ვინაიდან სტუდენტია და არ შეუძლია 6000 ლარის გადახდა. ამის შემდეგ ბ უკმეხად გამოისტუმრებს მას და მისი დანახვაც არ სურს. ას კი თავისი გადახდილი 600 ლარი სასტრაფო სჭირდება, იმიტომ რომ მას ჯერ კიდევ საყიდელი აქვს საჩუქარი მშობლებისათვის და მოგმართავთ თქვენ კითხვით, შეუძლია თუ არა დაიბრუნოს 600 ლარი ბესგან. ხო, გადახდილი 600 ლარი. ანუ კითხვა, ხო, ა ითხოვს ბესაგან 600 ლარის დაბრუნებას და მართებულად თუ არა შეუძლია თუ არა მას ეს. ეხლა მოთხოვნა დგას თანხის დაბრუნებაზე, ხო? დავაკვირდეთ კარგად და არა თანხის გადახდაზე, ან ნივთის გადაცემაზე. ჩვენ გვმართებს ესე იგი ისეთი ნორმის პოვნა სამოქალაქო კოდექსში, რომელიც არის მოთხოვნის საფუძველი და მოთხოვნად, ანუ სამართლებრივი შედეგის ნაწილში სწორედ რაღაცის, ან პირდაპირ თანხის დაბრუნებას ითვალისწინებს. ან ამ მოთხოვნას, ან ვალდებულებას. და თუ გავიხსენებთ, ჩვენ ერთად დავამუშავეთ 9:76 მუხლის პირველი ნაწილის აქვე პუნქტი კონკრეტულად, ხო? აი ეს ნორმა გამოგვადგება სწორედ აქაც, იმიტომ რომ უკან დაბრუნების მოთხოვნაზეა იქ საუბარი სამართლებრივი შედეგის ნაწილში, ხო? ნორმა მოვიძიეთ, შესაბამისად მზად ვართ ჩამოვაყალიბოთ ჰიპოთეზა. შესაძლოა ას კონდეს უფლება მოითხოვოს ბესგან 600 ლარის დაბრუნება სამოქალაქო კოდექსის 9:76 მუხლის პირველი ნაწილის ა ქვეპუნქტის საფუძველზე. და ეხლა ამისათვის და აქ ვიწყებთ უკვე ნორმის დისპოზიციის და მისი ელემენტების თუ რამდენიმეა გამოვლენას. განმარტებას, სუბსუმციას და დასკვნას, ხო, ჩვენი 4-საფეხურიანი მოდელით. ამისათვის ას ბესთვის უნდა გადაეცა რაიმე. ეს რაიმე მეორე ელემენტი დისპოზიციისა უნდა გადაეცა ვალდებულების შესასრულებლად და მესამე ელემენტი ეს ვალდებულება, რომელსაც ა რაიმეს გადაცემით ასრულებდა, არ თავიდანვე არ არსებობს, არ წარმოიშვა, ან შემდეგში შეწყდაო, ხო? და მარტივად რომ ვთქვათ, ან არ არსებობს, ან აღარ არსებობს მოთხოვნის მომენტისათვის, ხო? სამი ელემენტი გამოვავლინეთ ჩვენ დისპოზიციისა 9:76 მუხლის პირველის ას შემთხვევაში. და ეხლა მიუყვეთ სამივეს რიგრიგობით. დეფინიციებით დავიწყოთ, ხო? უკვე წამოვჭერი ეს საკითხი პირველი ეტაპი ესე იგი. გავლილი მაქვს საკითხის წამოჭრა, მეორე ეტაპი დეფინიცია, მე ეტაპი სუბსუმცია, მეოთხე ეტაპი შუალედური დასკვნები თითოეულ საკითხთან დაკავშირებით. დავიწყეთ. რაიმე ეს გახლავთ ნებისმიერი სახის ქონებრივი სარგებელი. ხო? ანუ ქონებრივი სარგებელი, რითიც პირის ქონება იზრდება. დეფინიცია დავასრულეთ რაიმესი, ეხლა ჩავხედოთ ფაქტებს, რა შეიძლება იყოს აქ რაიმე, რომელიც ამ ბეს გადასცა, რა გადასცა ამ ბეს 600 ლარი. მაინტერესებს ეხლა 600 ლარი არის თუ არა ქონებრივი სარგებელი, ანუ 600 ლარი ზრდის თუ არა ვინმეს ქონებას. რა თქმა უნდა, 600 ლარი, ანუ ფული ამ შემთხვევაში არის ქონებრივი სარგებელი, ბეს ქონება 600 ლარით გაიზარდა. ესე იგი, რაიმეს გადაცემა სახეზეა, ხო? ანუ 600 ლარი არის რაიმე. და ჯუალედური დასკვნა მივიღეთ რაიმესთან დაკავშირებით, გადავედით შემდეგ საკითხზე. ეს რაიმე, ანუ ეს 600 ლარი უნდა გადაცემულიყო ვალდებულების შესასრულებლად. ანუ მიზანი ამ გადაცემისა უნდა იყოს ვალდებულების შესრულება ას მიერ. რა ვალდებულებაზე შეიძლება იყოს აქ საუბარი, ხო? ზოგადად ვალდებულების წყარო გახლავთ ან კანონი, ან ხელშეკრულება, ხო? ხომ ასეა. ამ შემთხვევაში ა და ბ შორის რაიმე რა განსაკუთრებული საკანონმდებლო რეგულაციები არ არსებობდა, ხო? ურთიერთობა, რომელიც კანონით უნდა მოწესრიგებულიყო, ისინი შედიოდნენ სახელშეკრულებო ურთიერთობაში, ანუ ერთი ყიდიდან ახაც მეორე ყიდულობდა, ეს ტიპიური ნასყიდობის ხელშეკრულება, სადაც ა იქნებოდა ამ ყიდველი, ანუ შემძენი ელენე ახვლედიანის ნახატისად, ბ იქნებოდა ამ ნახატის გამყიდველი. ყიდველის ვალდებულება კი რა გახლავთ? თანხის, ან ფასის გადახდა, შეთანხმებული ფასის გადახდა, გამყიდველისა ნივთის გადაცემა. ამ რა გადასცა? ბეს ფასი. შეთანხმებული, ხო, შეცდომით შეთანხმებული
ექვსასილარი და ეს კი იმას ნიშნავს, რომ ა ამ ექვსასილარის გადაცემით სწორედაც თავის ვალდებულებას ასრულებდა. Ეხლა 976-ეს პირველი ამ ეტაპზე მე ამ მეორე ეტაპზე ვალდებულების შესრულების მიზანს როდესაც ვამოწმებ, საერთოდ არ მჭირდება ვალდებულება, ანუ ხელშეკრულება ნამდვილად წარმოიშვა თუ არა და ნამდვილია თუ არა ამის შემოწმება. Რატომ? Amaze, თვითონ ნორმა მიმანიშნებს და მეუბნება ვითომ კრედიტორისთვის, ხო, ვითომ კრედიტორს შეიძლება მოსთხოვოს მიწის უკან დაბრუნება, ანუ ამ ეტაპისთვის საკმარისია ვითომ ხელშეკრულების არსებობაც. Ანუ იმის ვარაუდი პირის მიერ, რომელმაც სხვას რაიმე გადასცა, რომ იგი რაღაცით, თუნდაც ამ შემთხვევაში ხელშეკრულებით დავალდებულებულია ამ თანხის გადაცემაზე, ხო? Და ეს ეტაპი შესაბამისად წყნარად ყველანაირი ოფერტ აქცეპტის შემოწმების გარეშე გავიარეთ და ნამდვილი ხელშეკრულების შემოწმების გარეშე გავიარეთ. Უბრალოდ თქვით, რომ მათ შორის საუბარი იყო ამ ნასყიდობაზე, ყიდვაგაყიდვაზე, რომლის შედეგადაც ა იქნებოდა ვალდებული, გადაეცა თანხა და გადასცა კიდევაც ეს თანხა და შესაბამისად ა თავისი გადმოსახედიდან სწორედ ამ ვალდებულებას ასრულებდა, რითაც უკვე სახეზია 976-ის პირველისას დისპოზიციის მეორე ელემენტი, ანუ ვალდებულების შესრულების მიზანი ამ რაიმეს გადაცემისას. დაგვრჩა მესამე, რომელიც გვეუბნება, რომ სწორედაც რომ ეს ხელშეკრულება ნამდვილიც რომ ყოფილიყო, ეხლა მოთხოვნის ეტაპზე აღარ უნდა იყოს ნამდვილი. ან თავიდანვე არ უნდა წარმოშობილიყო, ხო? მაგრამ ხარის მოჩვენებითაც ვითომ გონია რომ ნამდვილია. ანუ მესამე ელემენტი განმარტოთ, როდის შეიძლება თავიდანვე არ იყოს ნამდვილი? როდესაც არარა გარიგებასთან გვაქვს საქმე და შეხება იმ თავითვე ბათილ გარიგებებთან, რომლის მთელი კატალოგი არსებობს სამოქალაქო კოდექსში, ხო? ამორალური გარიგებები, ძულებით დადებული გარიგებები და ასე შემდეგ. როდის აღარ შეიძლება იყოს ნამდვილი ვალდებულება, ანუ შეწყდეს ვალდებულება, სხვადასხვა შემთხვევებია ვალდებულების შეწყვეტისა, შესრულება, ხო, შესრულებით წყდება, რა თქმა უნდა, ვალდებულება, ურთიერთმოთხოვნათა გაქვითვა გვაქვს, დეპონირება გვაქვს და ასე შემდეგ. ერთ-ერთი დამატებითი შესაძლებლობა ვალდებულების შეწყვეტისა გახლავთ შეცილების ინსტიტუტი, ხო? და ამ, ესე ვთქვათ, თეორიული პატარა ექსკურსის შემდეგ უკვე ამოვირჩევ ამ შესაძლო ვარიანტებიდან, რომელზე შევჩერდები, იმიტომ რომ მე ყოველთვის კონკრეტულ კაზუსზე ვმუშაობ. ყოველთვის კონკრეტული ფაქტები შეფასება მიწევს და ამ ფაქტებიდან გამომდინარე, აი ამ თეორიული შესაძლებლობის აუცილებლად არჩევა მიწევს, ხო? Და ჩემს შემთხვევაში საუბარი იმაზე, რომ ფასი იქნა შეცდომით მითითებული, ბესმიერ, ხო? 6000 ლარი, მაგალითად 600 ლარი და ა ამაზე უკმაყოფილებას გამოთქვამს. ანუ შესაძლოა შეცდომა იყოს სახეზე, ხო? შეცდომა, როგორადაც ამას კანონი მოიხსენიებს, იმიტომ მოცმობ შეცაზლო, რომელსაც სადმი ვყავარ შეცილებისკენ. ანუ ვალდებულება ჩემს კაზოში შეიძლება შეწყვეტილიყო შეცილების გზით და არა შეცდომის გზით და ეხლავე გავიგებთ რატომ არა შეცდომის გზით და არა შეცილების გზით. შეცილება მოწესრიგებულია 79 მუხლით სამოქალაქო კოდექსისა და ასახელებს მისი ნამდვილობის შემდეგ ელემენტებს, ხო? წერია 79 მუხლი გვეუბნება, რომ შეცილება, ეს დეფინიციაში ვარ უკვე, ხო? შეცილებისა. შეცილება უნდა მოხდეს შეცილების საფუძვლის შეტყობის მომენტიდან 1 თვის მანძილზე. ანუ ეს კი ვიცი ნამდვილებით და კარგად მკაფიოთ ჩვენ 79 მუხლიდან, რომ შეცილებას თურმეო საფუძველი სჭირდებაო და 1 თვის ვადის დაცვა, ხო? 1 თვის ვადა აქვს განხორციელებისთვის მოცემული. მაგრამ რას ნიშნავს უნდა მოხდეს? ხო? ანუ შეცილება ეს გახლავთ აღმჭურველი უფლება, რომელიც უფლება და რომელიც უნდა გამოიყენო და უნდა განახორციელო. თავისთავად ის არ განხორციელდება, არამედ მიბმულია ერთ თვიან ვადაზე, ხო? სხვა შემთხვევებში არის ხოლმე სხვა ვადები შეცილებისათვის დაწესებული, ამას სამოქალაქო კოდექსში იპოვეთ მრავლად, მაგრამ კონკრეტულ ვადაზეა მიბმული, ანუ უნდა მოხდესო, უნდა განხორციელდესო და ეს არის სწორედ შეცილების ნამდვილობის მესამე ელემენტი, ან მეორე. ერთ-ერთი ამ სამიდან, ანუ ორი კერა სამი ელემენტი აქვს ნამდვილ შეცილებას, ხო? მიმალულია უბრალოდ ამ ფორმულებაში. ხანდახან კანონმდებელი პირდაპირ არ გვისახელებს ხოლმე ა, ბ და გ, არამედ ჩვენ უნდა დავინახოთ ეს ყოველივე კანონმდებლის ჩანაწერიდან. და ამ ჩანაწერიდან ირკვევა, ვლინდება, რომ შეცილება სჭირდება აუცილებლად საფუძველი ნამდვილ შეცილებას, აუცილებლად სჭირდება უნდა მოხდეს, ანუ განხორციელება, და რითი უნდა განხორციელდეს? რადგანაც ხელშეკრულების დადების ეტაპი მიღება სავალდებულო ნების გამოვლენებით, გამოვლენილენით ხორციელდება ოფერტა აქცეპტი, ორივე მიღება სავალდებულოა. შესაბამისად, შეცილება, რომელიც წყვეტს ამ უკვე წარმოშობილ ვალდებულებას, ესეც მიღება სავალდებულოა. ანუ შეტყობინებით
უნდა მოხდეს ეს შეცილება, უნდა მოხდეს ეს განანულებას. ეს ნიშნავს, რომ შეტყობინებაა მეორე მხარესაც საუძლებელი შეცილების შესახებ და მესამე ეს შეტყობინება უნდა მოხდეს საფუძვლის შეტყობიდან ერთი თვის ვადაში. ხო, ეს სამი ძირითადი ელემენტი აქვს ნამდვილ შეცილებას და მიუყვეთ ახლა ჩვენ სამივეს რიგრიგობით. შეცილების საფუძველია აუცილებელი უსაფუძვლოდ, რა თქმა უნდა, უკვე დადებულ ხელშეკრულებას, უკვე წარმოშობილ ვალდებულებას ვერაფერს ვეღარ უსამართ, ხო და უსამართლოც იქნებოდა ეს. საფუძვლებში 72 მუხლი სამოქალაქო კოდექსი ასახელებს არსებით შეცდომას, ხო? ანუ შეცილების ერთ-ერთი საფუძველი შეიძლება იყოს არსებით შეცდომა, სწორედ ამით დავიწყებ მე, იმიტომ რომ ჩემს კაზუსთან ეს ჩემი აზრით ყველაზე ახლოა, ხო? სწორ ფასის ცდომილებასთან გვაქვს საუბარი და შეხება. არსებითი შეცდომა უკვე განმარტებულია 73 მუხლში, როდესაც არსებითი შეცდომა, ანუ სამ ქვეპუნქტს იცნობს არსებითი შეცდომის 73 მუხლში და ერთ-ერთ მათგანს შეცდომას გარიგების შინაარსში, ხო? ერთ-ერთი მათგანი ეს არის, დანარჩენ ორს გარიგების სახეობაშია, გარიგებისათვის საფუძვლად დადებულ გარემოებაში, მაგრამ იმ ორს არც განვიხილავ, პირველი დავიწყებ იმით, ყოველთვის ეკონომიურის პრინციპებიდან, გამპრინციპიდან გამომდინარე, რაც ფიქრობ, რომ უფრო ახლოა ჩემს კაზუსთან, ჩემს კონკრეტულ შემთხვევასთან, კონკრეტულ კითხვასთან. ამიტომ ვიწყებ შეცდომას გარიგების შინაარსში ამ შეცდომის სახეობით და სხვა კითხვას, რას ნიშნავს ეს, ხო? გარიგების შინაარსი, ხო? რა არის გარიგების შინაარსი? სულ მცირე. ანუ ჩვენ ვიცით, რომ ხელშეკრულება ვერ დაიდება თუ შეთანხმება არ მოხდა მის შინაარსზე. და რა არის ეს შინაარსიო? 327 შინაარსად რას მოიხსენიებს? შეთანხმება უნდა მოხდესო არ ყველა არსებით პირობაზეო და მე თქვენ გეტყვით, რომ სწორედ ხელშეკრულების არსებითი პირობები არის მისი შინაარსი. ნასყიდობის შემთხვევაში თუ სხვა რამ არ არის შეთანხმებული, ნივთი და ფასი, ხო? სხვა ხელშეკრულების შემთხვევაში ეს ყველაფერი ვარირებს, ან იზრდება მისი არეალი, ან ცირდება და ასე შემდეგ. იცვლება ყოველთვის არსებითი პირობები და შეცდომის ხელშეკრულების შინაარსი. მაგალითად, ქირავნობის შემთხვევაში ვადა ემატება არსებით პირობად ხელშეკრულებას, ხო? დავრჩეთ ისევ ჩვენი ნასყიდობის ფარგლებში, იმიტომ რომ ნასყიდობაზე ვშელობ სწორედ ამ კაზუსში და ვთქვათ, რომ ამ გარიგების შინაარსი გახლავთ სწორედ ნივთი და ფასი, ხო? ანუ ნივთი ელენე ახვლედიანის კონკრეტული ნახატი, რომელიც ფოტოც გადაუგზავნა ბემას და ფასი მითითებული 600 ლარი, რომელშიც შეცდა. სწორედ ფასში შეცდა და ამით ბე შეცდა გარიგების შინაარსში. კი ბატონო, ანუ გვაქვს სახეზე შეცდომა გარიგების შინაარსში, რაც 73 მუხლის თანახმად არის არსებითი შეცდომა უკვე 72 მუხლის გაგებით, რომელიც არის შეცილების საფუძველი. ანუ შეცილების საფუძველი სახეზეა. ეხლა გადავიდეთ შეტყობინებაზე, ანუ რამდენად მოხდა შეტყობინება შეცილების შესახებ მეორე მხარესათვის. ეხლა დეფინიციის ეტაპზე შეტყობინებს შეგვიძლია ვთქვათ, რას ნიშნავს ეს შეტყობინება, როგორ უნდა განხორციელდეს ეს, ხო? დეპეშა უნდა გავაგზავნოთ თუ ნოტარიუსს უნდა დავიბაროთ, ხო? თუ ვთქვათ, მტრეც უნდა გავატანოთ ბარათი? არა, ეს არის და სიტყვა შეცილება ხომ არ უნდა ვახსენო, ხო? ან შეცდომა. არა, ეს არის ნებისმიერი სახით. მეორე მხარესათვის იმის შეტყობინება, იმის გაგებინება, რომ აქ რაღაცა გაუგებრობას აქვს ადგილი და რომ ამ გაუგებრობის პირობებით პირს აღარ სურს იყოს ხელშეკრულების მონაწილე. ეს ჩვენი დეფინიცია შეტყობინებისა. ჩავიხედეთ ახლა ფაბულაში სუბსუმსის ეტაპს და რა ხდება. აა, მიდის ბესთან ნახატის წამოსაღებად და იქ ადგილზე იგებს, რომ ბეს შეეშალ. ვისგან იგებს? რა თქმა უნდა, ბესგან, ხო? ბეს უნდა მიეთითებინა 600 ლარი და მიუთითა 6000 ლარი და მიუთითა 600 ლარი 1-0 დააკლდა, ხო? დიდი მნიშვნელობა აქვს. შესაბამისად ეს ითვლება შეტყობინებად, იმიტომ რომ ამ შეიტყო, რომ ბეს იმ პირობებით, შეცდომის პირობით აღარ სურს იყოს ამ ხელშეკრულების მონაწილე, ანუ არ სურს 600 ლარად გაყიდოს ნახატი. თქვა რომ კაპი კი არ დააკლდება 6000 ლარზე, ხო? ბეს რომ მეთქო რომ შემეშალა, მაგრამ არა უშავს, ხო? იყოს, რადგან ესე კიდე შემშობლებისთვის და ასე მოგცემ 600 ლარად ამ ნახატს, ნუ არაფერს შეცილებას აღარ ექნებოდა ადგილი. იგი ამ შეცდომას ასე ვთქვათ, აქცევდა მე როგორ ხელშეკრულების შემადგენელ ნაწილად და ასე შემდეგ ამას აღარ ჩაუღმავდები, მაგრამ ფაქტია, რომ ბ შეატყობინა ას შეცდომისა და შეცილების შესახებ. ანუ შეტყობინებაც სახეზე გვაქვს და მესამე ერთვიან ვადაში უნდა მომხდარიყო ესო და რა თქმა უნდა ერთვიანი ვადა სახეზე გვაქვს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეტყობინება მოხდა მეორე დღეს, როდესაც ა მივიდა ბესთან ნახატის წამოსაღებად. შესაბამისად შეცილების სამივე კომპონენტი სახეზეა და ამით სახეზეა ნამდვილი შეცილება. ნამდვილი შეცილების გზით კი წყდება ვალდებულება და ამით სახეზეა 976 მუხლის პირველი ნაწილის აქვე პუნქტით გათვალისწინებული მესამე
elementi dispozicis. Mesame elementi is rom valdebuleba agar arsebobs sheçqda shemdgomi shemdgomshi sheçqdao, kho? Rotsa rogorc es norma moitqobs. Შესაბამისად, სახეზე გვაქვს 976 მუხლის პირველი ნაწილის აკვეპუნქტ გათვალისწინებული დისპოზიციის სამივე ელემენტი და შეგვიძლია უკვე საბოლოო დასკვნა ჩამოვაყალიბოთ, რომლის მიხედვითაც 100 აქვს უფლება მოითხოვოს ბესგან გადახდილი 600 ლარის უკან დაბრუნება სამოქალაქო კოდექსის 976 მუხლის პირველი ნაწილის აკვეპუნქტის საფუძველზე. დიდი მადლობა და დროებით.